გამარჯობა. დღევანდელ ვიდეოში გესაუბრებით მშობლებზე, რომელთაც თავიანთი შვილები ზედმეტად მკაცრად არაადამიანურად დასაჯეს. ხუთი. სოფლიოში ბავშვის დასჯის გავრცელებული მეთოდია ოთახში გამოკეტვა. მშობლები რატომღაც ფიქრობენ, რომ ეს ჭკუის სასწავლებლად კარგი მეთოდია, თუმცა არსებობს წყვილი. ჯეიმი და სამანტა ტეილორები. მათ ეს საშინელი ნაკლებად ჰუმანური მიდგომა მთლად არაადამიანურად წამების ფორმად აქციეს. ამ ოჰაიოში მცხოვრებმა წყვილმა გადაწყვიტა, რომ თავიანთი სამი ბავშვის ცუდი ყოფაქცევისთვის დასჯის საუკეთესო საშუალება მათი პლასტმასის ხუთში 9 საათით გამოკეტვა იყო. მშობლებმა ყუთებს პატარა ხვრელი გაუკეთეს, რათა ბავშვებს სუნთქვა შესძლებოდათ. გარდა ამისა, ისინი ამ ხვრელს იყენებდნენ ყუთში წყლის ჩასასხმელად, რათა ბავშვებს წყალი დაელიათ. ალბათ დამეთანხმებით, რომ ეს მეთოდი წამების ხერხს არაფრით ჩამოუვარდება. საბედნიეროდ სამართალდამცავმა ორგანოებმა ამ ამბის შეტყობისთანავე ბავშვები სპეციალურ დაწესებულებაში ჩააბარეს, ხოლო მშობლები მსგავსი მოპყრობისთვის დააკავეს. ნემსი, ისევ ოჰაიო. აქ მცხოვრებმა ერთ-ერთმა წყვილმა თავიანთ ბავშვებს აიძულეს კუთხეში ფეხის წვერებზე მდგარიყვნენ. თუმცა ეს ჯერ კიდევ არაფერია. ბავშვები იძულებულნი იყვნენ ხელში დაეჭირათ მძიმე გირები, ხოლო ფეხის გულების ქვეშ იატაკზე დამაგრებული იყო ქინძისთავები. როდესაც ისინი იღლებოდნენ და ქუსლებს ძიერს წევდნენ, ქინძისთავები ერჯობოდა მათ ფეხებს, რაც საკმაოდ მძიმე და მტკივნეულ შედეგებს იწვევდა. შხაპი. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული რამ, რასაც მშობლები შვილებისგან ვერ იტანენ, ეს ტყუილია. ჯესიკა ბიგლიმ საკუთარი 7 წლის ვაჟი ტყუილში გამოიჭირა. შემდეგ მის დასასჯელად არაადამიანური ხერხი მოიფიქრა. მან პირველ ჯერზე ბავშვს ცხარე საწეველი ჩაასხა პირში, ხოლო შემდეგ აიძულა საკუთარი თავი ეცემა მანამ, სანამ ჯესიკა ლექციებს უკითხავდა იმის შესახებ, თუ რა გააკეთა არასწორად და როგორ მოიქცეს სწორად. ეს ყოველივე ზედმეტად პარადოქსულია. ამ ყველაფრის შემდეგ დედამ ბიჭი სააბაზანოში შეიყვანა და ცივი წყლის ქვეშ დგომა აიძულა. მოსამართლის კამარი. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში აქტიურად იმართება დებატები. იმასთან დაკავშირებით არის თუ არა ბავშვის სცემა სასჯელის მისაღები ფორმა. სამყარო რაც უფრო ჰუმანური ხდება, მით უფრო ბევრი ადამიანი იჯერებს, რომ ბავშვის სცემა ყოვლად მიუღებელი და უვარგისის აქციელია. როგორც ჩანს, აღნიშნულ თემასთან მიმართებით უარყოფითი დამოკიდებულება აქვს ტეხასელ მოსამართლეს, უილიამ ადამსს, რომელმაც თავისი 16 წლის ქალიშვილის სასტიკად სცემა კამრით. მიზეზი არის ძალიან გრანდიოზული და საინტერესო. გოგონამ ინტერნეტიდან მუსიკა არალეგალურად გადმოიწერა. ოღმერთო ჩემო რა სისასტიკია. ირონიულია ის ფაქტი, რომ ადამს იყო მოსამართლე, რომელიც უმეტესად განიხილავდა ოჯახური ძალადობის ფაქტებს. შიმშილი. როცა მოზარდი ბრაზდება, შესაძლოა პროტესტის ნიშნად ჭამაზე უარი თქვას. ეს ალბათ უმეტესობა ჩვენგანისთვის ნაცნობი მომენტია, თუმცა ამას ზოგჯერ მშობლებიც აიძულებენ თავიანთ შვილებს. ეს ყოველივე პენსილვანიელმა წყვილმა გაცილებით მაღალ დონეზე აიყვანა და წამების მკაცრ სახედ აქცია. მარკ და სუზან ჰუფერები დაკავებული იქნენ სამართალდამცავების მიერ საკუთარ სამ შვილზე შიმშილის, როგორც წამების ფორმის გამოყენებისთვის. აქ საუბარი არა დესერტის აკრძალვაზე, არამედ პირდაპირი გაგებით შიმშილზე. მშობლები საკუთარ მცირაწლოვან ბავშვებს მთელი დღის განმავლობაში მხოლოდ მოხაშული ფაფის ჭამის ნებას აძლევდნენ. ასე გრძელდებოდა რამდენიმე კვირის განმავლობაში. ამ გარემოებამ ცხადია ბავშვების ჯანმრთელობაზე დიდი გავლენა იქონია, რაც წონის კლებასა და ზრდის შეჩერებაში გამოიხატა. მშობლების დაკავება მხოლოდ მაშინ გახდა შესაძლებელი, როდესაც მშიერი ბავშვები მეზობელთან გაიქცნენ საკვების სათხოვნელად, რის შემდეგაც მათ მომხდარის შესახებ პოლიციაში განაცხადეს. დამცირება. მშობლები ხშირად ამცირებენ თავიანთ შვილებს, რატომღაც ჰგონიათ, რომ ეს ბავშვზე დადებითად აისახება და ცუდ საქციელს აღარ ჩაიდენს. არ ვიცი ამაში რა ლოგიკას ხედავენ, თუმცა ასე ნამდვილად ხშირად ხდება. დასჯის მსგავსი ხერხი მინესოტელმა წყვილმა გამოიყენა საკუთარი 12 წლის ქალიშვილის ჭკუის სასწავლებლად. ეს ყველაფერი კი იმის გამო, რომ ბავშვმა ტესტში დაბალი შედეგები მიიღო. მშობლებმა თავდაპირველად გოგონას თმა გადაპარსეს. აიძულეს ბავშვის საფენებში გამოწყობილიყო და მსგავს ფორმაში მყოფს გარეთ ერბინა უამრავი გამლელის თვალწინ. როდესაც პოლიციამ მშობლები დააკავა, ისინი ჯერ კიდევ ვერ აცნობიერებდნენ თავიანთ ქმედებას. მათ სწამდათ, რომ ცუდი არაფერი ჩაუდენიათ.
მამაშვილის ბიფი. ერთმა ჩრდილოეთ კაროლინელმა თინეიჯერმა გოგონამ საკუთარ მამაზე გაბრაზებულმა Facebook-ში დაწერა პოსტი, სადაც მშობელს აკრიტიკებდა. ტომი ჯორდანმა, ანუ მამამისმა, სრულიად შემთხვევით იპოვა ეს პოსტი, რომლის ნახვის შემდეგაც გადაიღო ვიდეო და YouTube-ზე ატვირთა. ვიდეოში ჯორდანი საუბრობდა ქალიშვილის პრობლემებსა და იმაზე, თუ რამდენად კარგია მისი ცხოვრება, თუმცა ეს ყველაფერი არაა. მან ეს ვიდეო ტყის პირას ჩაწერა, სადაც გოგონას ნოუთბუქიც წაიღო. წაიღო ასევე მისი 45 კალიბრიანი იარაღი და კომპიუტერი დააცხრილა ვიდეოს ჩაწერისას. არ ვიცი თქვენ როგორ შეაფასებთ ამ საქციელს, თუმცა ეს ამბავი 2012 წელს მოხდა და უდიდესი გამოხმაურებაც გამოიწვია. ვიდეო დღემდე დევს YouTube-ზე. თითქმის 42 მილიონი ნახვა აქვს. შეგიძლიათ თქვენც უყუროთ თუ სურვილი გაქვთ. აი ეს ვიდეოა. თმის შეჭრა. დალაქის მიერ არასწორად შეჭრილი თმა სკოლაში ხშირად გამხდარა თანაკლასელების მხრიდან დაცინვის მიზეზი. ან უბრალოდ ახალი ვარცხნილობა ყოველთვის იწვევს თანაკლასელების გამხიარულებას. ამ იდეამ ერთ-ერთი მშობელი შთააგონა, გამოეყენებინა ეს დასჯის მეთოდად. როდესაც მისი შვილები რამეს დააშავებდნენ, მშობელი მათ თმას ისე ჭრიდა, რომ მოხუც ან მელოდ კაცს დამსგავსებოდნენ. თმის სტილით, როგორც ამას სურათზე ხედავთ. დასჯის ეს მეთოდი სხვა მშობლებმა მალევე აითვისეს და თავიანთი შვილების ჭკუის სასწავლებლად ხშირად მიმართავდნენ ამ ხერხს. ზოგადი შეფასებით, სადაც ეს მოხდა, იმ ქალაქში სკოლებში მელოდი ბავშვები დადიოდნენ. სიგარეტით დაწვა. ქამრით ცემის მსგავსად ბავშვის სიგარეტით დაწვა ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი და ამაზრზენი მეთოდია. საუბედუროდ ეს მეთოდი ხშირად გამოიყენება ნაკლებად განვითარებული მშობლების მიერ. ამის შესახებ მთელი მსოფლიოს ახალ ამბებში ხშირად აკეთებენ რეპორტაჟებს. იყო შემთხვევა, როდესაც ატლანტელმა წყვილმა თავიანთი ჩვილი ბავშვი სიგარეტის ნარჩენებით დაწვეს. საუბედუროდ ასეთი საქციელის მატების ტენდენცია შეიმჩნევა მთელ მსოფლიოში. ბავშვის გატაცება. ბოლოს შემოვინახე ისეთი რამ, რაც დიდი ალბათობით საერთოდ არ ხსმენიათ. რამდენიმე წლის წინ ზოგიერთი მშობელი სრულიად უცხო ადამიანებს ნებას რთავდა. შუმად შეპარულიყვნენ მათ სახლში. გაიტაცებინათ მათივე შვილი. აიყვანათ ის თვითმფრინავზე და გადაიყვანათ ციხის მსგავს დაწესებულებაში, რომელიც სხვა ქვეყანაში მდებარეობდა. ცხადია, მთელი ეს ოპერაცია დიდ თანხასთან იყო დაკავშირებული, თუმცა მშობლებს მათი შვილის წამებაში თანხა არ ენანებოდათ. გატაცებით შეშინებულ ბავშვებს საშინელ პირობებში უწევდათ ყოფნა. ისინი იძულებულნი იყვნენ დამორჩილებოდნენ ამ დაწესებულებაში დამყარებულ რეჟიმს, რომელიც ძალიან ჰგავდათ ციხის ან საკონცენტრაციო ბანაკს. ფიზიკური შეურაცხყოფა, იზოლაცია და წამების სხვადასხვა ხერხის გამოყენება. ალბათ ყველაზე საშინელი მეთოდია, რაც კი შეიძლება მშობლებმა საკუთარ შვილს გაუკეთონ. საბედნიეროდ ეს დაწესებულება დახურეს და ვეღარ ფუნქციონირებს. ამდენი ნეგატივის შემდეგ მოკლედ გავარჩიოთ ეს საკითხი. როდესაც ბავშვი რაიმეს აშავებს, მშობელს ორი გზა აქვს. ან ცივილურად აუხსნის, რატომ აღარ უნდა მოიქცეს ასე, ან დასაჯოს. ზოგადი შეფასებით დასჯა არის ზარმაცი მშობლების მეთოდი, რომელთაც თვითონ არ აქვთ იმის უნარი, რომ ბავშვებს აუხსნან რა არის სწორი და რა არასწორი. ამიტომ დაშინებით ცდილობენ პრობლემის მოგვარებას. და მეორე, ახსნა უბრალოდ ეზარებათ. დასჯა ხომ ბევრად მარტივია. დასჯით ნასწავლი ზოგჯერ რაღაც დოზით ამართლებს, თუმცა ძალადობით გამომუშავებული ცოდნა ცნობიერებით ნასწავლისგან ძალიან განსხვავდება. და ეს განსხვავება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც საქმე საკუთარ შვილს ეხება.